მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი აი ეს კარტი. ჩვეულებრივი ტარო რაიდერ ვეითი, ნახეთ. ეს ასე თემაზე, როგორი ცხოვრება მოდის თქვენთვის. მომავალში რა ცხოვრება იქნება ეს? რამდენად ბედნიერი? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. რამდენად ბედნიერი ცხოვრება იქნება თქვენთვის მომავლიდან? Nahot, მომავლიდან ჩანს ძალიან კარგი სიტუაცია, სამიანის კვერთხები, ადამიანი, რომელიც არის რწმენით, იმედით გამშვალული და იყურება მომავლისკენ, ეს უკვე ძალიან კარგია, სურვილების ასრულება, მართალია დღეს და ხვალ არ ხდება ეს სურვილების ასრულება, მაგრამ მოხდება, როცა სამყარო ჩათვლის საჭიროდ. Აბა ვნახოთ, თქვენი მდგომარეობა აი ამ ფონზე, თქვენი სიხარული, თქვენი მდგომარეობა. Კი, როგორც გითხარით, მანამდე ჩანს რაღაცა ინტერვალი, რაღაცა პერიოდი. თქვენ ამ გზების ძიებაში ხართ და აუცილებლად მიაღწევთ. Და ნახოთ, რას მიაღწევთ, აბა. რას მიაღწევთ? თქვენ ხელს გიშლით, რა იცით, წარსულზე ფიქრი. Წარსულზე ფიქრი და წარსულში ჩაციკვლა გიშლით და აბკოლებს აი ამ კარგი მომავლის, კარგი ცხოვრების დადგომას თქვენს ცხოვრებაში. Იმიტომაც ვერ დგავთ წინ ნაბიჯებს, რომ წარსულზე გეფიქრებათ. Ეს წარსულ საერთოდ ფიქრები არის ენერგია. რაზედაც ფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგია. ეს ხო ვიცით უკვე, ეს უკვე მილიონჯერ მითქვამს, ეს არის აქსიომა, ხო? თუ თქვენ ფიქრობთ ცუდ წარსულზე, თქვენ ტრიალებთ იქ. რაზედაც ფიქრობთ, იქ იმყოფებით. აბა მოდით ნახოთ, როგორი ფიქრები გამოძრავებთ თქვენ. Როგორ ფიქრები, რა თქმა უნდა, ცუდი და ეს ფიქრები ტრიალებს სულ ერთი უარყოფითი და ნეგატიური ადამიანის ან სიტუაციის ირგვლივ. Სიტუაციის, რომელმაც ასე ვთქვათ, გაგაუბედურათ, შეგიშალათ ხელი, გზა აგირიათ, თავგზა აგირიათ და ასე შემდეგ. Მოკლედ, ვერ გამოდიხართ თქვენ რაღაცა ამ ფიქრებიდან. Ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი. Შევეკითხოთ ასეთ, ხო, ნუ გამოჩნდა პიროვნება, რომელთანაც დასრულდა ურთიერთობა. გამოჩნდა. დასრულდა, დასრულდა. რას ვიზავთ ახლა? დასრულდა. ასეთები სრულდება, აი ნახეთ, დასრულდა ეს ურთიერთობა. დასასრულებელი უნდა დასრულდეს. ეხლა ვნახოთ ჩვენ რა მოდის მომავლიდან. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ მომავლიდან რა მოდის. მოდით მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება. Ყურადღების კონცენტრირება თქვენს მომავალზე, შევეკითხოთ, ვეკითხებით თქვენს მომავალზე. თქვენს მომავალზე ვეკითხებით, რა მოდის თქვენი მომავლიდან. თქვენი მომავლიდან მოდის ახალი პერიოდი, ახალი პერიოდი დგება თქვენს ცხოვრებაში. Თქვენ საერთოდ თქვენ ემოციური ხართ, ხო? ემოციური. Და გიყვართ ბევრი ფიქრი. თქვენთვის საჭიროა, იცით რა, აი კაი გართობა რა, რომ აი თვალსწყალი დაალევინოთ და გული გაიხაროთ. Წადით, იმოგზაურეთ. სხვა ქვეყანაში წადით, მადრიდში წადით, იტალიაში წადით, რომში, ვენეცია ნახეთ. Პერსპექტივა, ძალიან კარგი პერსპექტივა, რომელიც ჩქარობს თქვენკენ. Ნახოთ რა პერსპექტივა ეს, რა პერსპექტივა. Ახალი სიყვარული, ახალი პარტნიორი, ახალი პარტნიორი, ახალი ურთიერთობა. აი. Ახალი სიყვარული, ახალი პარტნიორი, ახალი ურთიერთობა მოდის თქვენკენ. მოდით ახლა დავკონკრეტდეთ. აი ეს რა ურთიერთობა იქნება თქვენთვის? რამდენად სასურველი? რამდენად სასურველი? ეს იქნება ძალიან ძალიან დიდი სიყვარული, ძალიან დიდი რომანტიკული და ლამაზი ურთიერთობა. Და მინდა გითხრათ, რომ ამ ურთიერთობაში თქვენ გაფრთხილებთ და რომ ამ ურთიერთობაში თქვენ თავით არ უნდა გადაეშვათ. ესმით ძალიან არ უნდა შეიყვაროთ არავინ. ახლა ვნახოთ 78 კარტის დასთან შევეკითხოთ. თქვენი წარმატება მაინტერესებს ამა თუ იმ ეტაპზე. რა პალასას გადიხართ ახლა, რა პალასაზე გახვალთ მომავალში? რა პალასას გადიხართ ახლა ვნახოთ.
რაპალასას გადიხართ ახლა. ეს არის მე-14 არკანი. ეს როგორი რაღაცა, იცით, ცხოვრების შეცნობის გზა. Რაღაცა სწავლობთ, აი, განსაცდელებზე, გამოცდილებებზე, ცხოვრებისეულ გაკვეთილებზე, თქვენ სწავლობთ რაღაც რაღაცებს და სიბრძნე გემატებათ გზა და გზა. რაპალასას გადიხართ თქვენ. ერთი ეს არის. მეორე. Თქვენი შეხედულება რაღაც სიტუაციებზე შეიძლება შეიცვალოს. Უფრო უკეთესი, უფრო რეალური, უფრო ნამდვილი გახდება. Ძალიან კარგი ამბავი მოდის თქვენკენ. Კარებზე დაგიკაკუნებთ, ან სოციალურ ქსელში შემოვა ზარი და თქვენ შეტყობინება შემოვა ძალიან ძალიან კარგი და სახალისო. Მე არ ვიცი, ახალი ნაცნობობა დიდ ბედნიერებას შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში. Ეს ბედნიერება ჩანს აქ როგორც ათიანის მონეტები. Ათიანის მონეტები არის ძალიან დიდი წარმატება, დიდი სიხარული. Იმდენად დიდი სიხარული, რომ ეს პრინციპი ხომ გახსოვთ, რაც უფრო დიდი მადლი მოდის, უფრო მეტია წალქვეშა დინებების საშიშროება. Ამიტომ თქვენ უნდა გახსოვდეთ ყოველთვის, რომ როცა წარმატებული ხართ, იქვე ეშმაკსაც ძინავს. Ამიტომ აქ ფრთხილად იყავით, ხო? ვნახოთ აბა სიფრთხილე, რომელსაც თავი არას ტკივაო, რომ ამბობენ. Კარგი, ტკი ბატონო. Დადგება მომენტი, როცა თქვენ რაღაცნაირად შიში შეგიპყრობთ, იცით, რომ აი, ვაიმე, ასია. Არა და სულაც არ არის მასე. Რაღაცა შეცდომაში, შეცდომაში შეხვალთ თითქოს, რაღაცა სიტუაციაში ჩავარდებით ისეთ სიტუაციაში, რომელიც გეგონებათ, რომ აი თითქოს ეს რაღაცა ბედნიერება გისხდებათ ხელიდან. Ამ დროს არ არის მასე. Არ იქნება მასე. Ფორტუნა თქვენს მხარეს არის, აი, ფორტუნა. Აბა ვნახოთ ერთი ფორტუნა და თქვენ როგორ ხართ ერთმანეთთან გადასარევად. თქვენკენ მოდის ფორტუნა და თქვენ ელოდებით მას. Ის არის გზაში. Ехла მე მაინტერესებს თქვენი სურვილი რომ დაიწყოს თქვენ ცხოვრებაში რამე ახალი. Ნახოთ. თქვენი სურვილი რომ დაიწყოს თქვენ ცხოვრებაში რამე ახალი. Ზოგი მაგალითად ისე მიეჩვევა ხოლმე სტაგნაციურ ცხოვრებას, რომ არც კი უნდა რაღაცა ახალის დაწყება. აი აქ ჩანს რაღაც ახალ სიტუაციასთან დამეგობრება. თქვენი ოცნება, თქვენი ფიქრები რაღაცა სიახლეებზე, რაღაცა კარგზე. აქ ისევ ამოვიდა ფორტუნა, აი ეს ფორტუნას თავიდან ბოლომდე დაგზდევთ. რაღაცა კარგი ამბავი. Აბა ეს კარგი ამბავი როგორ ჩანს, ვნახოთ, თქვენთვის კარგი ამბავი. სამიანის მონეტები, სამყაროს დიდი შეცემნა, სამყაროს დახმარება ყველა სიტუაციაში, ყველა ამბავში, ყველა ასპექტში. Ნახოთ, როგორ გამოიყენებთ თქვენ ამ შანსს, ამ სამყაროდან დახმარებას, როგორ გამოიყენებთ. ეს იქნება ძალიან, ძალიან დიდი სიხარული და კიდევ გეუნებით სამყაროს უღარს გაწონასწორებულობა, როცა ძალიან, ძალიან დიდ სიხარულს იჩენთ, იქვე გახსოვდეთ, რომ გაწონასწორდეთ მალევე. Ხო, აქ ჩანს ესეთი ამბავი, რომ რაც კი გაფიქრებდათ, ეს პრობლემა იყო თუ ჯანმრთელობის პრობლემა იყო თუ რაღაცა ძველი წარსულიდან გადმოსული რაღაცა ბარიერები და გაუგებრობები, ეს ყველაფერი გადადის წარსულში. თქვენ ჩახართ აქ როგორც გაძლიერებული ცხოვრებისეული აი ამ მომენტებიდან, გაძლიერებული და საკუთარ თავს მისცემთ უფლებას უკვე, რომ სხვებსაც ასწავლოთ ჯგუა. Თქვენ წყვეთთ ბრძოლას საკუთარი თავის დამკვიდრებისთვის და ისიც გაკმაყოფილებთ, რა გზაზე დას გახართ. Იმდენად კარგი გზა ჩანს თქვენთვის. Ნახეთ, იმდენად კარგი გზა ჩანს თქვენთვის, რომ ესეც გაკმაყოფილებთ, რომ ახლა კიდე სხვას არ შეეჯიბროთ. Აი ნახეთ, სამყაროს შეცემნა, სამყაროს დახმარება და ფორტუნა. აბა ნახოთ შემდეგ. Პირველი ამოვიდა, ეს არის მონეტების დედოფალი. მონეტების ეს პირდაპირ ქალბატონებს ეხებათ, მონეტების დედოფალი. Სამყარო გიწვდით დახმარების ხელს და გეუბნებათ, რომ აი აიღე შენ პერსპექტივა შენ და გამოიყენე.
აგრეთვე აქ ჩანს კიდევ ახალი გზებიც, ახალი გამოსავალი, სხვადასხვა გზები, მრავლობითი გზები. ნახეთ, გასაღებები უჭირავს ამ ქალბატონს. გასაღებები 1, მეორე, მესამე, მეოთხე. აბანახოთ. კი ბატონო, 4 გასაღები. 4 გასაღები და წითელი ფეხსაცმელები. Წითელი ეს არის ენერგია და სურვილი, რომ ადამიანმა სადოს და კიდევ სადოს სულ ახალი და ახალი ვარიანტები ცხოვრებაში. Ai să rezuse, ძალიან საინტერესო არკანია, creativului ქალბატონის არკანი, 4 გასაღებით, 4 ვარიანტი, 4 პერსპექტივა, თქვენთვის. Და კიდევ შევეკითხოთ, რა იცით, როგორ ხედავს თქვენს მომავალს, ზოგადად, ზოგადად როგორ ხედავს თქვენს მომავალს, აბა ნახოთ. Როგორც იმპერატორი ქალი. Amagatsebo, imedi unda gagitsrulot, ez ari namdvili kalbatonebis gashla. Kalbatonis aris es. Imperatori kali amovida, tkven ak chanhart rogorc gamarjvebuli qovelanair situatsiashi, urtiertobashi, usamartlobashi, avandqopobaze, sasamartlo protsesshi, qvelapershi, ez ari imperatori kali, romelits aris agretve naqopierebis simbolots. Visat dedoba unda, shvilis qola unda. Ai, imperatori kali, aris magisi nishani, rom tkven zalian male, gaxdebit deda. Ai ese. Ak shemizlia khla randomimi arkani amoviqo da shevkra ert programat. Kho, nu eset sakmarisia, nakhet. Eset sakmarisia, uzlieresi arkanebi tuzis dedopali. Monetebis dedupali, imperatori kali da fortuna. Odit fortuna shuashi davsot. Ai ese fortuna. Tkveni sidzliris, tkveni tsarmatebis sami arkani. Didi madloba rom miquret, didi madloba rom misminet. Tkveni qopebodit tsaros arxse. Gamoxatet tkveni madlireba videos kemot da laiket. Titeuli tkveni laiki umnishnelovanesia chemtvis, tkventvis, tarostvis da taros arxis. Წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ნახეთ, არ შეხედა რა კარტი დაჯდა. Მონეტების მეფე. Monetebis mepe. Ai sulase tsarmatebul gzaze gevlot chemo kargebo. WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi shegizat damirego davtkvat dro saati da tkventvis gavshalot taro. Moklet minda gisurot jamvteloba, betnireba, kargat qopna da khtishetsevna konodet. Momoval shekhvedramde.